כלומר אינטרסים משלם סרט. חוץ על זה תביא הנבודיה, אם אני אעשה כדוקומנטי, אבל אם עשה מותר לשסת לברובס, ולבנטיס, ולשנטיס, גם רוצה הוא יקנה, הוא יתס, רצס, דסס רוץ, ולסץ, גם הוא כבר דסקטיה, ולסעת עולה מזכח, בן יוריס, בן יוריס, זכריה, חוסן השבילי, והוא יצטרך צודד בפיזיקוסי, הוא אחר כך בארץ. מרץ חוויית. גם הג'רי בלאט, זה עשה בוטס, זה אדום מונדר, גם לא יפוסה לפני משנה תשע סחת. תאריך של עשרה, כן, זה פלמס, נכנה בבא. הוא יצא סורת רוסה על מספוש. סגי פייר שייצא בו בעתיים לביבי סחת רוק נדבץ. כהנה לי זה בולי, גם כל עוד פיס אופיסיאל הוא דוקומנט, אני לא אומר את זה, זה בולי. סער מליליטה לביס גירוב אקשי, קרנביס חנדואנה לא מסמיר, ועמדרים בקונסטרוסי הוא מוכניס דר ורה, עכשיו אחרי ראשי, עם עוד סביבית, תמה ג'רי וניסה פוסטודי, עם עוד סביבית עשרה ביסטוס, הוא יחסה לבד, נראה לי פרלמנטי. הרת הוא, שבו בס יצבן גם על זה סייר קוד, הוא כל העם. תאי כולו התאבידה, אל דאבידה, מרצמי, ארצת, יוריסט, די בחינג'י, טקסי, ארבוניה, פרסץ, זלה שיהיה טאויסי, גם הג'רי בלי ארגומנטלית, וגם בושי, עם פוליטיקוס ישראל, נתקוע מפרמה, עם פישמן פיסה, רובל מצ, הוא ארבו, הרב חולוד ארסגוני, יצא גולבלי, טאויס דרוזה, הרבט, יגנורי לבא, וואחטינה סייפות מיליון אורסי אדמי אמיס. עוד חומניס, דומלב שתחובן, קונסטיטוצי ובאדה, חוץ צריאני, נעשה בו ביססה בפסרות של פרודנטיס, שטוולס ועלסני. עמידום, דרס, אמפטם לסיסה ופארים מאוד. נגיע מביאה, עבדה, אחלה, לא, סמך קלרי, רוצה סמסגר, נתעלה בשם גבי בלדות. המבטולבית, אם תנא שאולי בלרדה ומבינה לדעת סטנדרט הענת המכתבה, כאלה שלב המפרס, ודום, לקרוא קרוא ולעצור קרוא אישוי עתת, דאג את סגן ספלבס, ואדון לפרזידן בידה, ואז קרוא אישוי עתת, רוח בצפית אינטרציה, עושה סתי גם עוצמי גם עוצמי ביסס, ותשעה סייף מלו לסרום, אוקטוב נשוי, ובאו על ארצ'לץ, שפס, שרוץ, ארסטרולי, פרזידנטיס, סטטוס הסיכונטי. קבוצה, המסגרת תהיה של סטטוס פרסיפי אבל ארסטרולס. ראית שאפשרות בגזינה אירוני של סטטוס, שאילר בנצחת הגסון הליצר, אפשרות אין לשאול בגידן, נצחת פרסטים שסחת במנגן נצחת הראש, או בסטע, עד שסטטס נקרות שם לבישנדק, ובגידה פרוקס, פוליטיקה, סתם, מסוסית נבע מזהובות ואנשים. פוליטיקור מתאורי, איזה שיח הסביס ניסן ונצחה לברסת תכוני, אז אם תקנה בטוח רמת לריאלורת, פוליטיקור מתאורי מפוסם, בידיני הלב. Yeah.
კომისარისთვის გარდა იმისა, რომ ისაუბრა როგორც კანდიდატზე, მაგრამ დასახელების განცხადების გარდა შეიძლება ვთქვათ, რადგან თავად ზამიშია შემდგომ კომენტარებში ის თანამდებობას დატოვებს იმ შემთხვევაში, თუ იქნება ის რეალობა ქვეყანაში, რომლის დამყარების სურვილი და სიგი გამოჩნდა პოლიტიკაში. ასეთი რეალობა ჩემისათვის სამწუხარო არც თუ ახლო პერსპექტივის საგანია, ამიტომ შეიძლება სხვა გზავნილების შემცველი მომენტი იყო განცხადება ნოემბერში თანამდებობის დატოვების შესახებ. შესაძლოა ტემპი კოაბიტაციის საერთოდ ნულამდე დავიდეს პოლიტიკური კითხვით, თუმცა ყოფილი ხელისუფლების მხარდამჭერ ბიზნესთან კოაბიტაცია ახალი ხელისუფლებისაც თვალსაჩინოა. ამიტომ ნუ შევქმნით რაღაც ისეთ მოლოდინს, რომელიც მარტივად იქნება შემდგომ განმარტებული ის საწინააღმდეგო მიმართულებით. ანუ რეალურად შეიძლება იყოს პრემიერ-მინისტრი, შეიძლება და დავაზუსტოთ, თუ შეიძლება. ანუ თქვენ თვლით, რომ ეს განცხადება მხოლოდ სხვა მიზნების მიხედვით და რეალურად პრემიერი ნოემბერში ამ გადაწყვეტილებას არ მიიღებს, ანუ საპრეზიდენტო ამბიდან რამდენიმე წელი. ერთ-ერთი ვარიანტი სცენარისა, რომელიც უნდა გასრულდეს ნოემბრისთვის, ან წლევანდელი ნოემბრისთვის, ან მომავალი ნოემბრისთვის, ამას გვიჩვენებს ის რეალობა, რომელიც ის აღმოჩნდება. დასაკვირველია, ბევრი იყო სკოპის გემფრიკოსი, რომელიც საუბრობდა არაადეკვატურობაზე ანდონ ივანიშვილის პროგნოზის, რომ იგი მოვიდოდა ხელისუფლებაში არჩევნების გზით. ეს გამოცდილება გვაიძულებს ვთქვათ, ნაკლებად დამფრთხალნი იმისგან, რომ მან შეიძლება მართლა გადადგას ასეთი ნაბიჯი, მაგრამ პასუხისმგებლობა ამ ადამიანისა ქვეყნის მიმართ არ შემცირებულა. ეს ერთი, როგორ შეიძლება ვისაუბროთ რაიმეტიკის სამართლიანობის დამკვიდრებაზე, როდესაც ქვეყანაში არ გვაქვს ჯერ კიდევ რეალური საყრდენი დემოკრატიის, გულისხმობ საშუალო კლას, მესამე კლას, ანუ თვით ქმარ საზოგადოებას, როდესაც ქვეყნის მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი სილვატაკის ზღვარზეა მისული. დასაკვირველია საუბარი იმაზე, რომ ჩვენთან დემოკრატიული ინსტიტუტები ისეთი მხარი იქნება ნოემბერში, რომ აღარ დაჭირდება რაიმე ისეთი კაფიო ინსტიტუტი მართვისა, ამას ვერ გავიზიარებ. და თუ ეს ასე მოხდა, რასაკვირველია, მხოლოდ გამითხარდება ალმოცნობ ივანიშვილის სასმის სიხარულს, გულისხმობთ, რომ თუ იმ დროისთვის იქნება მართლაც ისეთი ძლიერი დემოკრატიული ინსტიტუტები, რომელიც დაგვავიწყებს ტერმინს სამართლიანობის აღდგენას, რასაც ეხლა ვერ ვთქვით ბაცრავად, მაგრამ რომელი სტანდარტი გვენატრება ისე ქართული სამართლიანობის, რომ ის აღდგენაზე ვისაუბროთ მომრივად? ზურიკელაზე იშვილის, ახათარდამაძე ის, ლავრენტი ბერიაცი, ჩემის აზრით აღსადგენი არაფერი ქვემო თაობებმა უნდა შეძლონ, რომ დაამკვიდრონ საქართველოში დემოკრატიის ის ხარისხი, რომელიც თავისით უზრუნველყოფს უკვე სამართლიან საფუძველს მთლიანად სახელმწიფო სისტემის და საზოგადოების თანამშრომლობის. ამიტომ მე მართლაც მოხიბლული არ ვარ განცხადებით, რომელიც გააკეთა ბატონმა ივანიშვილმა, მაგრამ არც იმას ვიზიარებ, რომ ასეთი შედეგი დაგუვალათ მაინდამაინც ნოემბერში გაგება. ერთადერთი რაც იწვევს ეს გარკვეულ შეშფოთებას, ის გახლავთ, რომ განცხადება ნამდვილად არ წაადგება ისავე დასახელებულ პრეზიდენტობის კანდიდატს, ყოველსაპრეზიდენტო საარჩევნო კამპანიისას, და ცოტა დაუგებრობაში ამყოფებს იმ საზღვარგარეთელ კოლეგებს, რომელთანაც შეხვედრას აპირებს
კანდიდატი არის ჯორეობის თემა, ამის განშენერა აუდიტორიას და შეცვლას თემა აღმოჩნდა. ჯერ გაუგებდა ჯორეობას. ძალიან თუკი ამას ჩაიქვით, მაგრამ ივანიშვილი ის თავად საუბრობს ამას. ეს და შემთხვევით რომ აღმოჩნდა ეს კანდიდატი. შეიძლება მე დაიკითხოს. ამიტომ თავშევი გავა კანდიდატურების დასახელებებისგან ეს მესმის ძალიან სუბერ უკმა ჟურნალისტიკისთვის ეროვნული გადაცემის გაჭრებებია ასეთი პროგნოზები, მაგრამ ერთხმობეთ ერთ კანდიდატს თაიე ფიცებას ვერ შემატებს წინასწარ ასეთი საუბარი მასზე და ვფიქრობ რომ ჯობისია დათუმის სამსახური არ დაუსვია პრობლემები მასთან. ბატონო სოსარაჩი ეხება მიადიარავის სამალავზე შენ საქართველოს პრეზიდენტმა გააკეთა განცხადება, რომ მისი პირებით ძალებით შეიქმნა ეს საწყობები, არაბის საწყობები, სანამ აქ უძეოფილების აღმოჩენა გადასტურდებოდა, მანამდე ნაციონალური მოძრაობის წევრებიც აკეთებდნენ მსგავს განცხადებებს, თუმცა შემდეგ თავსი კავდა, როდესაც ეს ვიდეოფილები აღმოჩნდა. გუშინ პრეზიდენტმა ის განაცხადა, რომ ვიდეოფილები გარიყო და იყო ჩადებული, მაგრამ თქვენ როგორ შეაფასებით, ანუ არის თუ არა საერთოდ ინფორმაცია იყო თუ არა მანამდე გაშერებული ამ სხვა ტიპის საწყობები იყო სხვა ტერიტორიაზე არის თუ ამ ფირების იქ ნამდვილად არსებობის შესახებ რო რა შეიძლება წინასწარ იყო თუ არა ნამდვილად. მე ვრჩები ჩემ აზრზე, რომ განახლებულ პერიოდში ყოველი გამოსვლა ბატონი პრეზიდენტის არის გამძლეობის ადმინისტრაცია თავის მსახურებს. ორიოდებული კადრე განოსვამდე, როდესაც გასაუბრო. გვაწმინდა ბატონი პრეზიდენტი, რომ ადამიანები, რომლებიც იქნებიან ორგანიზატორები დანაშაულებრივი სადისტური ქმედებების, მას მიეტმასნენ შევარდნაძის პერიოდიდან გადმოსული და საერთოდ არაფერი უპირობა მათთან არ ჰქონია, მათ არ ცნობდა. უერთი ბრედაჭიდა ამ ძალიან მოკლე ეფექტიანი ტურის დაშიფრას, რომ თურმე არა თუ არ იცნობ, არამედ განსაკუთრებული ნდობა და სიყვარული გააჩნდა ამ ადამიანების მიმართ, რომელსაც აჯილდოვებდა, რომელსაც ასაჩუქრებდა და ასეთი ცხოველების შემდეგ, რომელსაც მან პრაქტიკულად კარიერა ფაქტი გაემიჯნა და მასთან ერთად სიტყვად ამიჯნა იხმარა ყველა წევრმა ნაციონალური მოძრაობის, რომელიც კიდევ ფრანსე გამოჩნდა. მიუხედავად იმისა, რომ ადამიანის პრობლემის ამბავზე საუბრობდნენ, ელემენტარულად ვერ იქნებოდნენ ჩართული საქმეში, იმიტომ რომ ამ პერიოდში არ იყვნენ ისინი ნაციონალური მოძრაობის წევრები. ესეც საკმაოდ საინტერესო იდეოლოგიური ელემენტია, როდესაც ავ სამართლებრივი ადამიანებს, რომელსაც საშუალება არ ჰქონდათ ამ დანაშაულის ჩადენის, მიიღო ახალ ბრიადას ნაციონალური მოძრაობის, რომელიც ადამიანებს ადგას კაკრე ბუჩქებში, რომელსაც წესიმის ყველაფერი მოსოდროდა, ხოლო თუ არ იცოდნენ, საერთოდ უარმის ბალასტის ფუნქცია ჰქონია ბანკში. ახლა ახალი თემა, რომ თურმე სამართლი იყო, მაგრამ ისეთი არის ფირმა ყოველდღიური კონტროლი ჰქონდა ამ სამალავებთან დაკავშირებით. ამაზე უკეთესად იყო საგუნდა დაემალა დოკუმენტები, რომელსაც ქმნიდნენ ისინი არამხოლოდ ოპოზიციონერების საწინააღმდეგოდ, ან არამხოლოდ შანტაჟისათვის, არამედ გარკვეულწილად ერთმანეთში შიდა წესრიგის დასამყარებლად. დავად როგა გახდება ცნობილი ერთმანეთის მიმართ ამგვარი ნაბიჯების არსებობის თაობაზე და ეს კიდევ უფრო დაამძიმებს შტაბის დინებას იმ პერიოდზე, რასაც ერთვა ნაციონალური მოძრაობის მართავობა ქვეყანაში.
თქვა მოდით მაშინ თუ ვადონა პრეზიდენტობა ეს ასე ზეპირად იცის რომელ სამალავში დადეთ იქნებ არ გადადოს და სხვა ადგილებიც მიუკიდოს რევანდოში არა საკომუნის სად არის ეს ყველაფერი ჩავარდოს რატომ არ თანამშრომლობს ეს ხელისუფლებას რატომ ავიწყდება რომ ეს ჯერ კიდევ ის გახლავთ აღმასრულებელი ხელისუფლების უმაღლესი თანამდებობის პირით რევანდელი ქართული კონსტიტუციის შესაბამისად. რატომ უნდა იყოს მისგან ასეთი ინფორმაცია მიღებული მხოლოდ მას შემდეგ, რაც გამოძიება თავად მოიპოვა ინფორმაცია სამადების შესახებ. როდესაც ბატონ ირაკლი ალასანია საუბრობდა ჯერ კიდევ არ შემდეგ ამ გარკვეული შეიარაღებული ჯგუფები იქნებოდა ქვეყანაში გარკვეული საწლობები იყო იარაღის პედაგოგები ან რამის ცვლილებად შერაცხა. დღეს რატომაც გულს კომენტარები მისგან რაც ძალიან ცივია და შეიძლება შემოიფარგლოს შინაურების წრით. ამიტომ საერთოდ თემაზე კითხვის დასვლას გიჩვენებთ დაიგოთ ბატონი გიგას პოზიცია არ მაქვს რაიმე აუგი სათვლელი მისგან რომ იგი რაიმე მონაწილეობის მიმრები იყო ასეთი გაფრების შექმნაში ან გადამალვაში, მაგრამ ის ძალიან მაღალი მდობით სარგებლო ეს დასავლელი პოლიტიკოსებისგან და ამდენად ვთვლილო მისი ლავრობება არა მათ მაინც გააგებიოს დარწმუნებულია რომ მისი ის სიმართლეს ხოლო რას ეყრდნობა ჩემი ასეთი დარწმუნებულობა დაგასწრებთ თქვენ გიგაბოკელი ახსენეთ და მე უნდა კითხოთ რომ უშიშროების საბჭოს დივანი არის გიგაბოკელი. უნდა ქონოდა თუ არა უშიშროების საბჭოს გასი მასალების შესახებ ინფორმაცია, როდესაც ადამიანებს მით უფრო რა ხელისუფლება ამბობს რომ ამ ყველაფერს ჰქონდა სისტემატიური ხასიათი. თუ არ ქონდა ამ შემთხვევაში მიუთითებ თუ არა ყველაფერი უშიშროების საბჭოს სუბსიდიაზე ან მუშაობაზე ან თუ შეიძლება რომ ქონოდა ინფორმაცია შეიძლება საერთოდ ამ შემთხვევაში შეიძლება თორე გამოიკეთოს იგივე გიგაბოკელია სპარსეთულების საკითხი. ნაწილობრივი თქვენი კითხვა უკვე შეიცავს პასუხს. უკანასკნელი განცხადება პრეზიდენტის სწორედ ამაზე მიუთითებს. პრეზიდენტი არ არის რაიმე ერთი ის კონე ეფექტური საკითხებაში მოყვი შეესეს ზღვანი. თუ მან თვითონა ასეთი სამალავი შესახებ ინფორმაციას ფლობდა, მას დასაგრულია ის ფაქტი, რომ მე ვაზრები ამის უფლებას, არის არც თუ კონსტიტუციური შემოვა საქმიანობის, თუ ეს გადაწყვეტილება არ იქნებოდა მიღებული უშიშროების საბჭოს. ასე არ არის, რომ რიგრიგობი თვითონ მინისტრმა შეიარა ჩუმა პრეზიდენტთან და რაღაცების თანაზე მიიღო, რაც განუვითარებელი დაფარულია. უშიშროების საბჭოს სწორედ იმიტომ არის, რომ განსაკუთრებული საკითხები განიხილოს ისეთი, რაც წარმოადგენს საბჭოს. თქვა დაიწყება უკვე დაცვის ხაზი, რომელიც გამოჩნდა ორსამდღიანი შობის მერე, ანუ ის რომ ამ სამალავებში არ იყო ინფორმაცია. ამდენი სწორედ პრეზიდენტმა ისიც უნდა გვიწვევს მაშინ სტადიო აქ ეს მასალა და საიდან გაჩნდა ეს მასალა. თუ არ იცოდა საიდან შეიძლებოდა გამჩნდებოდა და მიჯვეპარებოდა იქ იყო თუ არა ეს მასალა, რას ლანძღავდა იმ ადამიანებს, რომელიც მისი ასეთი ახლობლები ყოფილა და ყველაფრის შემოქმედებად დაასახა. ანუ ძალიან ვულგარული გამოსახვია, მაგრამ სიტუაცია აჭრილი სიტუაცია და ამ აჭრილ სიტუაციაში გამონათქვამია, რომ
სწორედაც პოლიტიკოსმა უნდა ისაუბროს საჯარო იმის გათვალისწინებით, რომ შესაძლებელია ყველაფერი ეს იყოს ჩვენება პრობლემისთვის. ანუ სენდმენის ლაპარაკი არ არის პოლიტიკოს, თუმცა ის რაიმე კუთხეში მომხდარულად ცდილობს თავს. რუმინის უფლების გამოგონება პრეზიდენტისთვის საუკეთესო გამოსავალია, აი ამ ისთვის ძალიან მძიმე პერიოდში. მარტონ ისესო, თუმცა პრეზიდენტი მიანიშნებს იმას თავისი განცხადებებიდან გამომდინარე, რომ ეს არ იყო სისტემური. ანუ არ ხდებოდა ეს ყველა და ამ ორი ადამიანის პარალელურობაც იყო გამოიკვეთა, რომ მისი თქმით ეს იყო წინა ხელისუფლების ან შევარდნაძის გარდმანაშტი და იმიტომ გრძელდებოდა. რამდენად არის სიმართლესთან შესაბამისი ეს მისი განცხადება და იყო თუ არა ის რითიც ყველაზე მეტად ამაყობდა პრეზიდენტი ამ შემთხვევაში ახალი პოზიციით, ხდებოდა თუ არა რეალურად სისტემურად ეს თამაში? ამ ლოგიკით, როდესაც დაიგება მაგიდაზე ფაქტები სისტემური სტატიზმის მოძრაობის მაისის პლანით, დამლაცმაზე დიდი ალბათობით პრეზიდენტი გვეთქვის, რომ ეს კადრები მოდიან ერეკლე მეურის გარემოციდან. ასეთი რა არ ხდება. ეს როგორც ერთადერთი შემთხვევა საქართველოს ისტორიაში და იყოს გამოუგონებელი. კვლევის წინ გამოქვეყნებულმა ციხის კადრებმა ეს ფუნქცია გაუგებებისა და აშფოთებისა ბელგიასა არის ჟამი რეაგირების. რეაგირება იქნება ადეკვატური იმისა, რასაც საზოგადოება დაინახავს ეს პირზე და რა ისტორიების გახდომისთვის არავის უნდა შუდეს მათი იმ საკუთარი სულ მოკლეობით ის სათავის თავს უძლება ყოფილიყო წიგნაბავი აი ამ ველი თავიდან იწყება ბრძოლა. შავებს არამედ ეჭვ მიტანილებსაც არ თავი ხოლმე საგამოძიებო საქმე. ეჭვ მიტანილები მაინც ნამდვილად არიან ამ პოლიტიკური ძალის წევრები. რადგან თუ იქნება რაიმე დამოუკიდებელი შიდა გამოძიება ნაციონალური მოძრაობის, იქნება გამოძიებელი დასწავლა, დასაგებია ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს საუბარი რაიმე პოლიტიკურ პერსპექტივაზე იმ ადამიანებისა, რომლებიც ჯერ გამოყოლილან ქართულ პოლიტიკურ პერსპექტივაში ვინ მინარის და ვინ რას აიგებს.